მესაფლავე შენ ამბობრ ქვეყანაზე ვინც კითხდება იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება ე არ მჯერა მე ეგ რაღაც მომაბეზრე კიდეც თავი და შეწყვიტე თუ ღმერთი გწამსე დაცილვა გულსაკლა ვარდისთვია მაისია ნორჩ ბალახებს სიოარხებს ხეებს ყვავილს თეთრი გუნდი როგორც თოვლი სიაწევს მზე ნარნარის სხივებს აფრქვევს და სითბოში მთაბარს ახვევს ყვავილებით მოკარგულ არემარე მომხიბლა ვერა ხედავ იმ საფლავზე როგორ ტირის ღობლად ქვრივი რარიქ შვენის ახალგაზრდა ქალს ეგ სევდა ღვთაებრივ განაკუშინარიყო რომ ამ მოკლულმა დარდით ქალმა ცრემლი ღვარა როცა სატრფო ცივ სამარეს მიასავა დღესაც იგი იმ სამარეს გულმოკლული დაჰქვითინებს დღით არ იცის მოსვენება და ღამითაც არ იცინებს მოვა ხოლმე და დაჭდება ცივ სამარის გაშლილ ქვაზე დარდით არის გაჟღენტილი მისი უხვთო სილამაზე თმას გაიშლის დაემხობა და ცრემლების ცვივას ცვივა სულს მიშფოთებს ეს ქვითინი გული მტკივა გული მტკივა მაგრამ რა ვქნა მესაფლავე ჩუმად იყავ უგდე ყური გესმის როგორ კვნესის დაღლილი და უბედური გავქრე ისე როგორც ნისლი როგორც ღამის მოჩვენება არ მეღირსოს კვალარეულ სიმშვიდე და მოსვენება შენი სახე გულს კაწრავდეს როგორც ვიყო სადაც ვიყო თუ როდისმე არ მახსოვ თუ როდისმე და გიწყო მესაფლავე კიდევ იტყვი რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება აი თუნდაც გალავნისას მესაფლავე აღებს კარებს ახალგაზრდა ვინმე ვაჟი კიდევ სატრფოს ასამარებს უსაზღრუა მისი სევდა უსაზღრუა მწუხარება და გადმოსჩქებს გულმოკლულ ვაჟს თვალთგამცრემლთ ამდუღარება ფიცით ამბობს ო შეშფოთდეს სამარეში ჩემი ძვლები არათქობდეს ჩემს სამარეს გაზაფხულის მზის სხივები გავქრე ის როგორც ნისლი როგორც ღამის მოჩვენება არ მეღირსოს კვალარეულს სიმშვიდე და მოსვენება შენი სახე გულს კაწრავდეს სადაც ვიყო როგორც ვიყო თუ როდისმე არ მახსოვ თუ როდისმე მესაფლავე კიდევ იტყვი რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება ის ქალი კი წეღან რომ ვთქვი ისევ მოდის თმაგაშლილი და სამარეს დაუვიწყარს თავს ადგება ვით აჩრდილი ხელში ვარდის მთელი ბუჩქი ჯერ ისევე დაუმჭყნარი მოაქვს რომით დაამშვენოს სამარისა თეთრი ჯვარი ო ეს ქალი ალბათ დარდით ყვავილივით ჭკნება სევდა სახე დაუფარავს და სიყვითლე ეპარება საცოდავი თვალებსაც კი დასჩნევია უძილობა ასე ხდება როცა ღამით მოგონებებს იწვევს გრძნობა ეხლა კიდევ იტყვი რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება და ის ვაჟიც გუშინ წინ რომ მიაბარა სატრფოს საფლავს არ სცილდება სასაფლავოს სევდიან საფლავოს ამბავს სახეთაფლოს სანდალს უკავს სანდალივით დნება თავს დასცქერის დაუვიწყარს გლოვის სიტყვას ეუბნება მის თვალებსაც დასჩნევია ღამის თევა უძილობა ასე ხდება როცა ღამით მოგონებებს იწვევს გრძნობა მესაფლავე კიდევ იტყვი რომ ამ ქვეყნად ვინც კი კვდება იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება დღეს იმ ქალმა გულმოკლულ ვაჟს უნებურად მოკრა თვალი გაიფიქრა
ისიც ჩემებრ ტირის ცრემლებს შეუშორა. უძიროა კაცის სული, უძიროა კაცის სული, რას არ ითმენს სიყვარულის ცხოველ ნათელს მოკლებული. ასე ამბობს ქალის ცისფერ თვალთაცკე. ალბათ ვაშსაც ამ უსიტყვოც ქერამ გულია უცგერა. ასე იცის თანაგუცნობა. შენ კი ისე იღიმნები, თითქოს მართლა იმებოდეს იმას შორის ის სიმები, რომლის ძალით ორი გული სამუდამოდ შეერთდება. ე არ მჯერა მე ეგრაღაც, ქვეყნად ეგრე როდი ხდება, როცა ფიცით აცილებენ მიცვალებულს სამარემდე, ფიცს არ სტეხენ, ფიცს არ სტეხენ უკანასკნელ ყოფნით დღემდე. გამიგონე მესაფლავე, შენ არ იცი კაცის დარდი, თორემ რა ჩემს თქმაზე რომ სულელივით ახარხარდი. რა უყოთ რომ იმ ვაჟმა ქალს მოუტანა ნორჩი ვარდი და წუხარე წასჩურჩულა. შემიყვარდი, შემიყვარდი. ჩვენ ერთი გვაქვს მწუხარება, შევაერთოთ სულთან სული, გამომხევი ქალო ცოლად. ძლიერი მაქვს სიყვარული, მართალია ის სატრფონი არც შენ არც მე აღარ აკვყავს, მაგრამ მათი მგონება ვერ გაარღვევს უხმოს ამბავს. დავივიწყოთ ის წარსული სატირალი სავალალო და ახალი შევქმნათ ყოფნა, გამომხევი ცოლად ქალო. და უცადე მესაფლავე, პასუხს მისცემს ქალი. შენ გგონი არაკი ვაჟმა დაივიწყა თავის ვალი, ქალიც ასე მოიქცევა? მე მგონია არა, არა. განაგუშინა იყო რომ სატრფო მიწას მიაბარა. კუდრის აჩრდილთან ვინ იცინის? კუდრის აჩრდილთან ვინ იხუმრებს? აი ნახავ აბეზარ მას რა პასუხი დაისუმრებს. ჩვენ ერთი გვაქვს მწუხარება, ნუვიგონებთ დროს უბედურს. მე შენი ვარ სამუდამოდ, წამიღვანე სადაც აქვს. მესაფლავე, ეხლა კი გაქვს ნება, რაც გსურს სამუდამოდ ასამარებს კაცთა ხსოვნას სამარის. ალბათ ქალ ვაჟს დღეს ერთი აქვს ბინა. ხედავ გარიცხა, არ ნახულობს სასაფლაოს ეს არც ერთი მათგან. საფლავთაგან მტვერს და ბალახს დღეს არავინ არ აძლევს და მღვდლასთან ერთად ფერი წარწერებით ვატყობს. განისვენეთ, განისვენეთ დავიწყებულ არსთა ძვლებო, თქვენს ყოფნაში არ ერევა ცოცხალთ ფიქრის არსა. განისვენეთ, ძლიერი დაუკვდავია თქვენი ძილი. რაღად უნდათ, რაც სჭირიათ თქვენს საფლავებს მარტყოვანი? ან რას გარგებთ მოკვდავ კაცთა სამუდამო ცრემლთა ფეთქება? ძილით ვეღარ გამოგარგებთ ვერ ვერცა. ასე ხდება ქვეყანაზე, ყველა ცოცხლობს, ყველა კვდება და ვაიმას ვის სიკვდილი სიცოცხლეში ვარიცა. ზარსას სემენ იმ ორს, რომელთ დაივიწყეს ბედი მწვავი, იმ ორს ერთად გადავერცხლილ კუბოში სჭეც. სჭეც და რაღაც მწარე ფიქრზეთან ველურად იღებენ. იცის, იცის მესაფლავე, როგორც უნდა, როგორც ხდება. განისვენეთ, განისვენეთ დავიწყებულ არსთა ძვლება. ქვენს ყოფნაში მე